როდესაც უფალმა შეიტყო, რომ ფარისევლებს გაეგოთ, იესო უფრო მეტ მოწაფეებს იძენს და ნათლავს, ვიდრე იოანეო, თუმცა ნათლავდა არა თვით იესო, არამედ მისი მოწაფენი, დატოვა მან იუდეა და კვლავ გალილეას წავიდა. მას სამარიაზე უნდა გაევლო. ამრიგად მივიდა სამარიელთა იმ ქალაქში სიქარი, რომ ეწოდება, იმ მიწის ნაკვეთის მახლობლად, რომელიც იაკობმა გადასცა თავის ძეს იოსებს. აქ იყო იაკობის ჭა. გზით დაქანცული იესო წყაროსთან ჩამოჯდა. ასე 6 საათი იქნებოდა. სამარიიდან მოვიდა დედაკაცი წყლის ამოსაღებად. იესო მოთხრა მას: წყალი დამალევინე. როგორ მთხოვ შენ იუდეველი სამარიელ დედაკაც დამალევინეო, რადგან იუდეველებს არ აქვთ ურთიერთობა სამარიელებთან? შენ რომ იცოდე ღვთიური ნიჭი და ის, თუ ვინ გეუბნება წყალი დამალევინეო, მაშინ შენ თვითონ სთხოვდი მას და ისიც მოგცემდა ცოცხალ წყალ. ბატონო, არც ასავსები ჭურჭელი გაქვს და ეს ჭაც ღრმა, საიდან გაქვს ცოცხალი წყალი? ნუ თუ შენ მეტი ხარ ჩვენს მამა იაკობზე, რომელმაც ეს ჭა გვიბოძა და თვითონაც აქედან სვამდა, მისი ძენიც და მისი საქონელი, ყველას ამ წყლის მსმელს კვლავ მოსწყურდება. ხოლო ვინც დალევს წყლიდან, რომელსაც მე მივცემ მას, საუკუნოდ არ მოსწყურდება. ბატონო, მომეცი ის წყალი, რომ აღარ მომწყურდეს და აღარც წყლის ამოსაღებად მოვიდი აქ. წადი, მოუხმე შენს ქმარს და მოდი აქ. მე არ მყავს ქმარი, მართალის თქვი. მე ქმარი არ ამყავს, ორადგან ხუთი ქმარი ყავდა და ის, ვინც ახლა ყავს, არც ისაა შენი ქმარი. ხედავ, რომ წინასწარ მეტყველი ხარ. ჩვენი მამები ამ მთაზე სცემდნენ თაყვანს, თქვენ კი ამბობთ იერუსალიმში ადგილი, სადაც უნდა სცემდნენო თაყვანს. დედაკაცო, მერწმუნე, დგება ჟამი, როცა არც ამ მთაზე და არც იერუსალიმში თაყვანს აღარ სცემთ მამას. თქვენ არ იცით, რა სცემთ თაყვანს. ჩვენ კი ვიცით, რას ვცემთ თაყვანს, რადგან ხსნა იუდეველთაგანაა. მაგრამ დგება ჟამი და უკვე აქ არის, როდესაც ჭეშმარიტი თაყვანის მცემელნი თაყვანს სცემენ მამას სულითა და ჭეშმარიტებით, რადგან მამაც სწორედ ასეთ თაყვანის მცემლებს ეძებს თავისთვის. ვიცი, რომ მოდის მესია, რომელსაც ქვია ქრისტე, ის რომ მოვა ყველაფერს გაგვიცხადებს. ეს მე ვარ, რომელიც გელაპარაკება შენ. ამ დროს მოვიდნენ მისი მოწაფები და გაუკვირდათ, რომ იგი დედაკაცთან საუბრობდა, მაგრამ არცეც არ უთქვამს, რას ეძიებ ან რას ელაპარაკებიო მას. მაშინ დედაკაცმა დატოვა თავისი ჭურჭელი, წავიდა ქალაქში და უთხრა ხალხს: წადით, წადით, ნახეთ კაცი, რომელმაც ყველაფერი მითხრა, რაც კი რამ ჩამიდენია, იგი ხომ არაა ქრისტე?